უწმინდესის და უნეტარესის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, ცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით 1988 წლის 29 მაისს ანჩისხატის ტაძარში ღვთისმსახურება კვლავ აღდგა. სწორედ იმ პერიოდში ჩაეყარა საფუძველი ტაძრის მგალობელ ვაჟთა გუნდის დაარსებას. მას შემდეგ მრავალი წელი გავიდა. ანჩისხატის მგალობელთა გუნდი კი დღემდე აგრძელებს დაკისრებული მისიის შესრულებას, რასაც უძველესი ქართული საეკლესიო საგალობლებისა და ტრადიციული მრავალხმიანობის აღდგენა შენარჩუნება ჰქვია. ანჩისხატის მგალობელ ვაჟთა გუნდი ანჩისხატი არის ძალიან დიდი დამსახურების და განსაკუთრებულ სახელის მქონე გუნდი, ანსამბლი, რომელიც არის იმ ხალხისაგან შემდგარი, რომლებმაც შეადგინეს პირველი პროფესიული სამგალობლო გუნდი ახალი საქართველოს ისტორიაში, მისი უწმინდესობისა და უნეტარესობის ლოცვა-კურთხევით, როდესაც 1988 წლის 29 მაისს იკურთხა ანჩისხატის ტაძარი, ხელახლა გაიხსნა კომუნისტური ხელისუფლების დროს დაკეტილი ეს უძველესი საკათალიკოსო ტაძარი, სალოცავი. ამავე ტაძარში იქნა გადაწყვეტილი, რომ შექმნილიყო პირველი პროფესიონალებისაგან შემდგარი მგალობელ ვაჟთა გუნდი, რომელიც იმავდროულად იმუშავებდა უძველესი ქართული საგალობლების და ტრადიციული მრავალხმიანობის აღდგენისათვის და ამ უდიდეს სულიერ საგანძურს და საეკლესიო საუნჯეს გააცოცხლებდა სრულიად საქართველოსათვის. დღემდე ეს გუნდი დგას ჩვენს ტაძარში, გალობს ყოველ შაბათ-კვირას, ყოველ დიდ დღესასწაულზე. მათ მოსასმენად მოდის არაერთი ქართველი, როგორც არაქართველი მსმენელი და განსაკუთრებული სიხარულით უსმენენ იმ საუკუნოვან მრავალხმიანობას, რომელიც დღესაც ცოცხალია და გვჯერა და იმედი გვაქვს, რომ ყოველთვის ასე იქნება. ყოველთვის კულტურული, ესე იგი, ცენტრი იყო ეს ადგილი. აქედან ეფინებოდა საქართველოს გალობა, ხატწერა, კალიგრაფია და საეკლესიო კითხვა და ასე შემდეგ და მამა არჩილის დიდი სურვილია, რომ როგორც ადრე ანჩისხატი ახლა კვლავაც იყოს კულტურული ცენტრი. ვცდილობთ, რომ გავამშვენოთ ჩვენი ღვთისმსახურება ძირძველი ქართული საგალობლებით და ჰანგებით. დღევანდელ კონცერტზე, რადგან ჩვენ გალობელ მომღერლები ვართ, წარმოვადგინეთ სიმღერები სხვადასხვა რეგიონებიდან. ტაძრის ეზოში არაერთი სტუმარი შეიკრიბა. მგალობელ მომღერალთა გუნდის წევრებმა მოწვეული სტუმრებისთვის ქართული ხალხური სიმღერები და ტრადიციული საგალობლები შეასრულეს. მათ შორის აღსანიშნავია გელათის, ქართლ-კახეთისა და შემოქმედის სამგალობლო სკოლების საგალობლები. საღამო საქართველოს კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით გაიმართა. მოვემზადეთ ამ დღისთვის განსაკუთრებულად, გვინდოდა რომ კარგად წარმდგარიყავით მსმენელისთვის და შევასრულეთ ქართლ-კახური, გურული, იმერული სიმღერები, მეგრული სიმღერები, ასევე სამივე კუთხის, სამივე სკოლის საგალობლები, შემოქმედის, ქართლ-კახური და გელათის სკოლის. ანჩისხატის მგალობელთა გუნდი ამჟამად 14 წევრისგან შედგება. თითოეული თავდაუზოგავად შრომობს, რათა მომავალ თაობებს ქართული ხალხური საგალობლებისა და მუსიკის უნიკალური მემკვიდრეობა გადასცეს. პროექტის ფარგლებში გუნდი სხვადასხვა სივრცეში კიდევ რამდენიმე კონცერტს გამართავს.